შიდათათლის საინფორმაციო ცენტრმა გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე იმ პირის სახელი და გვარი ამოიკითხა, რომელიც სოფელ მერეთში 26 ივნის კოალიცია ქართული ოცნების წევრს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ მოპირვეებთან ერთად ურყამდა. ეს ახლაც გიორგი მაისურაძე, ზედმეტსახელად რიჟა, ჩხუბში მაისურაძის მონაწილეობის ამსახველი ფოტომასალა ვიდეო კადრების მეშვეობით გავრცელდა. გიორგი მაისურაძე გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე მოხსენიებულია, როგორც საკრებულოს აპარატის მთავარი სპეციალისტი. შეხსენებს გორში სოფელ მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტ დაპირისპირება და შეხლა-შემოხლა მოჰყვა. შინაგან საქმეთა სამინისტრო დღემდე კატეგორიულად უარყოფს ინციდენტში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მონაწილეობას.